Alawerdis monastery დაარსებული არის მე-6 საუკუნეში. Ღირსი მამა იოსებ ალავერდელის 8 წლიდან და 20. იოსებ ალავერდელი თავის ძმებთან ერთად იოანეს ზედაზნელის წინამძღოლობით მოვიდა საქართველოში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევით. Თვითონ სახელი მომდინარეობს სცენარის სახელწოდებიდან, რომელიც მრავლად იყო აი ამ ჭალაში და ამ სცენარის ეწოდებოდა ალავერდი. Არის ერთი ვერსია, რომ აი ამ თებში მონასტრის სიახლოვეს ცხოვრობენ თუშები. აქვე არის სოფელი ალვანი, ზემო და ქვემო ალვანი და აი ამ ალვანის მიმდებარედ ალვანის გვერდით მყოფ ადგილს ეწოდა ალვანის გვერდი, შემდეგ განიცადა სიტყვა ცვლილება და ერთ-ერთ ვერსიათ ამბობენ, რომ ალავერდი მომდინარეობს ალვანის მიმდებარე სახელწოდებიდან, ალვან გვერდი. იოსებ ალავერდელის ხსენება საეკლესიო გადმოცემით დაწესებული არის სექტემბრისთვის ახლით 27-ში და ამ დღეს იხსენიებენ ღირსი მამის ამ სოფლიდან გასვლის დღეს. საეკლესიო წესი წმინდანის ხსენების აღნიშვნისა არის ღამისთების ლოცვაში, წირვაში და იქ მორწმუნე მრევლის აღსარებო ზიარებაში. სახელწოდება ალავერდს არანაირი კავშირი არ აქვს მუსულმანურ სამყაროსთან. ალავერდის მონასტერში არასოდეს არ ყოფილა მეჩეთი და ამიტომ აქ ლოცვა ქრისტიანების და მუსულმანების ერთად არასოდეს არ ყოფილა. დღეს რადგან მონასტერი მოქმედებს და ეს არამარტო ჩვენთვის, თითოეული ქართულისათვის არის წმინდა მიწა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი წინაპრების სისხლით, ყოფლითა და ცრემლით განწმენდილი და აქ არის დასვენებული დიდმოწამე ქეთევანის წმინდა ნაწილები. ამიტომაც თუ დღეს საკლავს არ ვაკლებინებთ მონასტრის გალავნის შიგნით და უგრძელავთ გალავანთან გარეთაც დაკვლას, მხოლოდ იმიტომ რომ ეს არის წმინდა ადგილი. აქ მეორე მოდელია, შემდგომ მითემან და შემოვა? აქ ეხლა აქ იდგა. აი ეს ვიცი, რომ გავიდა და შიგნით იქნება ეს ნაცნობა რა. და ხადა საკრა გუჭრით? ხადა სამფებს საკრა. აქეთი უღელტეხილზე ფიჩხოვრის თავში ქისტები იქიდან გადმოდიოდნენ და ფშავლებიც. გამოივლიდნენ ხოლმე იქ ქუჩაზე გადაფარებული ჩარდახიანი ურმებით და მიდიოდნენ ალავერდში ღამეთევით. სკოლის მოსწავლე ვიყავ რა, პატარა ვიყავ, მაგრამ მამაჩემს ურმით დახვადით. მაშინ მანქანები სად იყო? ურმით მიდიოდით, გამოუშვედით ურემს, მილოცადით, ბაზარზე მივაჭრებით, წამოვიდოდით. მერე იმ ღამეს რჩებოდნენ, ვისაც ღამის თება უნდოდა და თუ არა, მიდიოდნენ ისევ სახლებში და ისინი, ვინც ღამეს ათევდნენ, ხალხი რომ მიდიოდა მეორე დღეს, მაშ ისინიც ხვდებოდნენ, ისევ აგრძელებდნენ პორმარილს. მარტო გართობა იყო იმაშინას, მეთქი არაფერი. კერლოცულობდეს, ერთობოდეს. იმაშინას, ვისაც გოგოებს, ბიჭებს ერთმანეთის გაცნობა უნდოდ, ალავერდში მიდიოდეს. პირველ ალავერდობა, მეორე ალავერდობა.
ისე იყიდებოდა პროდუქტები, მაჭარი იყო, ღვინო, სასმელი, სასაუზმები იყო სახინკლე, შედიოდა ხალხი და პურსაჭამდნენ იქ, ვინც ისე მიდიოდა და ვისაც უფრები ჰქონდა გაშლილი კიდე, ისინი თავიანთ პურმარილზე ну, схებსაც თუ ეპატიჟებოდნენ, არ ვიცი, თვითონ кейფობდნენ და ახლონათესები და მეზობლები და ისინი შეიძლება მიეყვანა თავის პურმარილზე. Წამდა რომ მივდიოდით, შემოვლიდით სამჯერ. Უფრო ძალიან რაც მტკივნეული იყო და რაც გქვია იმას ავთხოვდით ალავერდის ძალზმადს რომ გაგმართოდა ხელი და კარგად ყოფილიყავით, რა ვიცი. Თუ წამოგვატანდნენ რომ ხატში ვიყავით, სამსახურიდან გაგვანთავისუფლებდნენ და აღარ დავდიოდით. Მე თვითონ პარტიის წევრი ვიყავი. Პარტიის გიმნაზიაში ვიყავი და მიკრძალავდნენ სხვათა შორის. Და ვერ დავდიოდი ვერსად. Ეგ ჩვენ სოფლის თავში ცალოცავა ნათლიმცემს და იწყაროთ რა ვიარ, მაგრამ ვერსად ვერ დავდიოდი. Ადრე სულ სხვანაირად ტარდებოდა, ეხლა ცოტა სახეს ცვლილება მიიღო, წმენამაც სხვანაირად, მაშინ სხვა ფორმით მიდიოდით. Იმაში ვარ ნამყოფი, მაგრამ არა როგორც ეკლესია და უფლის სახი. ვიდიოდი როგორც ისტორიული ძეგლი და იმის დასათვალიერებლად და მონაწილეობდი და ეხლა სულ სხვა თვალით უყურებდი და სულ სხვა რაღაცა ეს ეკლესიები. ეხლა სულ სხვა ალავერდობა. ფაქტიურად ის ალავერდობა არ არის. მაშინ სულ სხვანაირი ის იყო. არა ძალიან კაი ალავერდობა იყო. ეხლა და აღარც კი მენდა რომ წავიდე რა. Ahí se te ha la verlo, vaya. თუ ამოგივიდა თრული არ წაგე, თუ ამოგივიდა 5 ლარი 5 მაიგე, 10 ამოგივიდა 10 მაიგე, 7 ამოგივიდა 7 მაიგე, 8 ლარი წემიედება 8 ლარი წემიედება. Ხადა 7 რამ კამათელი ამომივა 7. არა, რა, რა უნდა აგო. აი ხლა აბა იღბალი, იღბალი. აბა 100 მაიგე ნიშია. 0 არ, 0 იჯდება ბიჭო. 0 იჯდება. 0 მოგი, 0 მიგებს. 0 ლარი ისო. ანუ მომეკეთე მეკეთე თუ გახარებული ეს თავრები განა განეკე თავისი დიდი განა დაი გახარებული თუ გინებავთ ხარ დაგინავთ ეს გავაყავებთ ეს და ჩაგაბარეთ სუფთა ხორცს რამდენი უნდა გავმართვა 5 ლარი აბა სამსახური რო აიღებს მას მაგას გამოგაწოთ არა სამსახური არ სამუშაო არ სპეციალობა გარც არაფერი ნებით ვიყავი ალბათ და შევწვიდი რომ თუ მე გადავრჩი და გავიარე ფეხსაც შენ კარებდნა ვიქეიფო ეგ არის სხვა არაფერი არ არის აქ არ თუდელი არ ცენტი მივა საწინავე მივეცი ყველაფერი და ეხლა კიდე ვიქეიფებთ აბა სხვა არაფერი არა ეს იმის დანიშნულება გააჩინა რომ მრევლი მოვიდეს იწამოს ილოსოს დაანთოს სანთელი და მამა პაპული ცალოცავია დიდებული ეს ალავერდი ააგო იოსებ ალავერდელმა იოსებ ალავერდელს ისე რთქია რომ მოსახლეობა დადგეს ქუჩაში და ანუ ვაჭრობა დაიწყოს რაღაცა მაგრამ ამ გაჭირებამ და ამ დარკინებამ გამოიყვანა ეს ხალხი ამ გზაზე რომ ეს ცხოვრება დადგა ასეთი მაგრამ დრო იცვლება რაღაცეთი ალავერდი ისე თავის ფუნქციას ასრულებს და იქნება იარსებებს მაგრამ მანამ იარსებებს ჩვენი ერი მოდი აკავარ კაცო სადვიდა პირველი არა მეორე ლურჯი პალატკი დახურულია და მეორესაც ლურჯია მე მოწმულით არის ან ჩვენი ხიდამდე არ მისული ჩვენ მოპირდა ჩვენს მოპირდაპირედ სამი ისადგა ავტობუსი პაზიკი
გზის პირზე ხედან ხალხი და გზის პირზე ქეიფობენ. იქ იყო ერთ ადგილას სუ ხალხი, ერთ ადგილას ქეიფობდა, იყო ფაცხები. ეხლა მონასტრის ტერიტორიაზეც აღარ აკვლეინებს საკლავს, არ აშვებინებს იმაზე. აკრძალულია მონასტრის ტერიტორიაზე შესვლა. გაუშვითო თოქს ხელიო და შესაწირათო გაუშვითო. მოსე როდესაც მწვერვალზე ადიოდა ღვთისაგან სჯულის ფიცრების მისაღებად, მას ხმა ესმა, ეს ადგილი წმინდა, გაიხადე ფეხსაცმელი შენი და ფეხშიშველი ამოდი. ისევე ჩვენი წინაპარი წმინდა ადგილებში მოდიოდა რიდით, ძალვითა და მორიდებით. და ათწლეულების უკან ეს უჯერო წესი დამკვიდრდა უღმერთობისა და უვიცობის პერიოდში. Randen ging da gut, Pilgrimage, Romerto, Abadian, Mimetio, Shin, Chotz, Mandi, Abadian, San Mogs, Damaso, Mioto, und Shiamiti, und Sens, I shame him at Timinat. I am a San Mior, Miserable San Mior. Saturday, Mertio, Gami, Megaso. I remember then a Hormert in Hari. Biblia is the Biblia that I said over the Kremlin, because that's a really added to the Magram. Omert is Karnakiti, oh, Esos is really a million. If he done as a Hoda is that. Ara, ulia pelabeli. Ulazem nishunlo isaru adamen modis tavis ertsmenit, tavisi gulit surulit da lotulobs da satles antes da pejas ets. Pevel ege gari qolazem tavari. Rok tsande sheni uplisat sheni erisat sheni metisat da qolaprosa. 80 tselis da gavchindi gushindila. Gavkhde ra 80 tselis da gavkhde gushindila. Chemi mshobelits egre ego. Und da kam so eine Rolle, Mutzeli hat ihn nur gemacht. Ja. Es ist gut. Kevin die bei Paulo Mama da. Die do Dwarta amaglebab di do Alawerdo. Sheqana danchide, shvidiobo ba iqo. Cidanai tavrobiden, chuen mamavle kai mamavale kondit qelas. Alo chaybi di deba iqos. Alawerdo iqos dgevandeli dge. Cheni ai 20000 zeglis romit sakartveloshi dgas. Me ase vetqodi chem 30000 tas viqav. Ervalze vide twalcini mepinda kveqana ulze mesvenamze mtare laparakobdi gmertana ais ari tsveni salotsavi ais ari tsveni gmertsi da tsveni sakartvelo dideba
Ata maradis da ukuniti ukumisambe.